მაგრი იმას რაც პირდაპირ მოვალეობა ადამიანის გოდიშვით დავამთავრებია ბატონო თქვენ თქვით რომ აქ მაჟორიტარს ჩართულ დებულებაში უწერია რომ აუცილებლად ჩართულობა უნდა ქონდეს ვითარდობის საქმიანობაში საქმიანობაში ხო რაღაც არ მახსოვს ოდესაც ორი წელი ოპოზიცია პიროდა და არის ცოტა მაგოდა მაგრამ კორუფციაა ქალაქში კორუფციაა ქალაქში ხელი ქალაქი კორუფციაშია ჩართული არ მახსოვს რეაგირება გაიგეთ ამინოს იცი და არის ორი წელი ოდის და რობერ ორი წელს ამბობ ან ორი წელი საქართველოს ჩვენ რაც ვარ დაახლოებული ამ ორი წელში იყო კორუფცია ჩვენ რაც აგებულში მოვედით ამ ორი წელში იყო კორუფცია გოჩი კურთხელი იყო ქალაქის ღერი და საქართველოს მასშტაბით უნდა აშენებული სხვადასხვა სამარხებში დაახლოებით 10 ბასეინი. ჩვენ ვერ შევძენით ამ 1 ბასეინს ხოჩი გამოგება იყო დაპირება ავაკეთებდო ხოჩიო ითქვა მაგრამ ვერ შევძენით და ეს შეძლო შარშან თუ შარშანძე ბატონ ირაკლი ახლა რაც რეალობაა როგორ შეძლო ფული გადაიხადა მაშინ ფული გადაიხადა აგა როგორ შეძლო რა თქმა უნდა რიგა როგორ შეძლო თუ მერჯერ მივა სამინისტროში და შეატუხე აბსოლუტურად არის და არის და დავდავით მაგას ვითხოვთ ასე შეაძლო ხოსმეთკი მიდიეს